აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის განათლებისა და კულტურის სამინისტროში აფხაზეთიდან დევნილი ხელოვანები დააჯილდოვეს. შეხვედრას აფხაზეთის მთავრობის თავმჯდომარე გიორგი ჯინჯარაძე დაესწრო და ქართულ-აფხაზური კულტურის განვითარებაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის დევნილ ხელოვანებს მადლობა გადაუხადა და ნაყოფიერი შემოქმედებითი მოღვაწეობისთვის სიმბოლური საჩუქრები გადასცა. დღეს ჩვენ დავაჯილდოვეთ ის ადამიანები, რომლებმაც აქტიური მონაწილეობა მიიღეს აფხაზეთთან დაკავშირებული კულტურის პოპულარიზაციაში და მინდა მადლობა გადაუხადო მათ, წარმატებები უსურვო და აფხაზეთის მთავრობა სამომავლოდ აქტიურად მხარს დაუჭერს მათ, რადგან ეს პროცესი შერიგების ნაწილში უმნიშვნელოვანესია და აფხაზეთის მთავრობის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია. ძალიან მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რაც დღეს მოხდა, რომ ადამიანები, რომლებიც ამდენი წლების განმავლობაში მოღვაწეობენ შემოქმედებით დარგში, ფასდებიან და დაფასდნენ. ვისურვებდი, რომ აი ეს ტრადიცია რაც წამოიწყეს და რაც დაიწყეს, რაც გაგრძელდეს და ყველა ის ადამიანი, ვისაც ღვაწლი მიუძღვის ამ მიმართულებით, ყველა დაფასდეს.